შემზარავიდან აშაული რუსთავში დაკავებულია კაცი, რომელსაც ბრალად ცოლისა და სიდედრის განზრახ მკვლელობა ედება. შემთხვევა მაშინ მოხდა, როცა დედაშვილი მცირეწლოვან ბავშვს ასეირნებდა. დაკავებულმა დანაშაული სანადირო თოფით ჩაიდინა. მომხდარის შესახებ ყვებიან, რომ ჩვილი სასწაულებრივად გადაურჩა ტყვიას. სალომე ბოკუჩავას ვრთავთ რუსთავიდან. პირდაპირ ეთერში, სალომე, წარუდგინეს თუ არა დაკავებულს ბრალი. მოგეხსენება, დაკავებულია 27 წლის გიორგი ფირანიშვილი, მან საკუთარი შვილის თვალწინ მოკლა ცოლი და სიდედრი. მისთვის ბრალის წარდგენა ოფიციალურად ჯერ არ მომხდარა, თუმცა ჩვენი ინფორმაციით უკვე გამომძიებრის მაგიდაზე არის აღიარებითი ჩვენება. სავარაუდოდ მას ბრალს ოფიციალურად თვალ წარუდგენენ, რის შემდეგაც აღკვეთი ღონისძიების შეფარდების თაობაზე იმსჯელებს სასამართლო. 27 წლის კაცს ორი ადამიანის მკვლელობა ლობისტვის ემუქრება 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ან უვადო პატიმრობა. იყვნენ იმკვდრები, აი ყოველი რაღაცები რო აქვს გადაგებული და აი მანქანა რო დგას ალიასკა იქ იყო ბავშვი. მზია მიგრიალი საზარელი მკვლელობის დეტალებს იხსენებს. მებაღე ერთ-ერთია იმ თვითმხილველებს შორის, რომელიც რუსთავში ორი ქალის მკვლელობა შეესწრო. ქალი ყვება, რომ კაცმა ცოლს და სიდეთრს მაშინ ესროლა, როცა ისინი ეტლში მყოფ ჩვილს ასეირნებდნენ. გასროლის შედეგად ორივე ქალი ადგილზე დაიღუპა. მამის ნასროლ ტყვიას გადაურჩა მცირეწლოვანი ბავშვი. სასროლის ხმა გავიგეთ, ორი ზედიზე, ორი მერე კიდე ზედიზე და ერთი ცოტა მოგვიანებით, ერთი კიდე, ხუთი გასროლა იყო. წამოვედით, მერე დაგვაინტერესა რა მოხდა და მივედით, კალიასკა ცოტა გამოშორებით იყო გამოგორებული და იქ ორი ადამიანი იწვა. მერე სასწრაფო მოვიდა და იმ ექიმებმა წაიყვანეს, მაგრამ იძახიან, რომ თვითონ გამოუძახაო იმ ბიჭმა. აქ ადგილზე დააკავეს ეს? კი, ადგილზევე. საერთოდ არც ყვირილის ხმა გავიგია, არც არაფერი, უბრალოდ გავიგეთ სროლის ხმა. აქ ქონდა ნაცროლი გულში. მკვლელობაში ბრალდებული 27 წლის გიორგი ფირაშვილია. ფორმულას ინფორმაციით კაცმა ცოლს ცეცხლი დამიზნებით ახლო მანძილიდან გაუხსნა. დედამ შვილის გადარჩენას სცადა და გადაიფარა. ფირაშვილმა სანადირო თოფიდან 5 ჯერ გაისროლა. რო გამოიხედე, ხალხი გამორბოდა, ის ესროდა, რავი, მე ლოგიკური იყო, რომ იქეთ ამ მიმართულებით წავედით, რომ ცოტა აუცილებოდით და ნუ სანამ სკვერი გადავჭერი, მანამდე აქ იდგა და არ წასულა. გაჩერდა და თავისინებით ჩაბარდაო. თოფი ეკავა სანადირო, როგორც კი კურსასმენი რომ მოვიხსენი, კიდე ესროდა. სახეზე არ დამინახავს ადამიანი, მაგრამ რავი, გამიზნებით იქნებოდა, აბრა იქნებოდა, იმიტომ რომ ადამიანი ძირშეგდო და კიდე ესროდა. რუსთავის ცენტრში მკვლელობის დეტალები არიციან ბრალდებულის მეზობლებმა. არ ვიცი, გავიგე რომ მკვლელობა მოხდა, მე ტერაპი არ ვიცი რომ მოკლა ცოლი და სიძღოდა რამე კონფლიქტი. არაფერი არ ვიცი, ალბათ ჩამოდიოდი მხედავდი ცოლხმარს პატარა ბავშვი და ისე ცნობით არ ვიცნობ. ჩუმი არ ქონია, ცოლი და მამა. გაჩერებული მოკლული ქალების ახლობლები პირად საუბარში ეჭვიანობასა და კონფლიქტის ვერსიებს განიხილავენ, რის გამოც ახალგაზრდა ქალი ჩვილთან ერთად რამდენიმე თვის წინ დედასთან მაიაკოვსკის ქუჩაზე გადავიდა საცხოვრებლად. მოკლული დედაშვილის ხედრებს ამ დრომდე ექსპერტიზა უტარდება. კაც ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 20 წლამდე ან უვადო პატიმრობა ემუქრება.